ვარწყიე. ისე ცუდად ვარ, უკვე მეორეჯერ ვაღებინე. დილის 4 საათია და ჩვენ მივდივართ, ხო? ათენიდან მივდივართ კუნძულზე. გემით. მე მანქანით მივდივარ გემით. მე მაღვიძარა ვარ, არ მეძინა. ჯერ არ ვიცი დავაგვიანებთ თუ არა, მაგრამ იმედი არ დავაგვიანებთ. ერთი სიტყვით რომ ვთქვა, ნიკა როგორი ტიპი არის, რომ მე მაღვიძარა არ დავაყენე. შუაღამის 3 საათზე გამეღვიძა. ნიკასაც ხო არ ჩაეძინა. და მერე დავაყენე 4 საათზე უბრალოდ. ნიკა, გაიღვიძე. გავდივართ. როცა ნიკა არის, არასდროს არ ვამოწმებ სახლში ვრჩება თუ არა რამე, იმიტომ რომ ნიკა ყოველთვის ამოწმებს და იქამდე სულ მე ვამოწმებდი. გამობარგებულები ვართ შუა ქუჩაში. პირველი მისია რომ მივიდეთ მანქანამდე. მე მგონი ჩავლაგდით. ეს რაღაცეები მილაგია აქ. გასვლამდე მანქანას შევამოწმეთ ყველაფერი რიგზეა და შეგვიძლია თავისუფლად გადავაადგილდეთ. ნაწილი წავიდა ტაქსით. კი მოვედით გემზე, მაგრამ უნდა შევიდე თუ არ უნდა შევიდე, ვერ გავიგე. ან როდის უნდა შევიდე, ან სად უნდა შევიდე. აა, ვერ შევიდა რომ გაარკვიოს აქ. მოდიო აგერ მეძახის. შეგვყავს ეხა ჟოლო, რაღაც ერთ საათი დაიწყება შესვლები. პირველები ვართ. ერთხელ დავაგვიანეთ. არა, უბრალოდ ადრე მივედით. გემზე მივედით ადრე. ხო, ნახევარ საათი ადრე მივედით და ნახევარ საათი ადრე გასული დაგვხვდა გემი. და მაგის მერე გვეშინია. ხო, ესე ხელს გვიხსნენ. კალიმერა, ნა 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 ნა. შევდივართ ეხა გემში და ცოტა ხანში დავარგებთ გზას. რაღაც მიმყავს მანქანა, არ ვიცი სად. მეექვსე სართულზე ამოვედი და იმედია აქ არიან ჩემები. რა ხდება? რომ დავინახე ლაშა. ესე იგი დანარჩენებიც აქ არიან. აგერ მარიამის ამოვიდა. ესენი დავხდნენ წამოსკუპებულები. რა, მე გვიხსნიან უსაფრთხოების წესებს. ამას ვაშ დავიძარით. უკვე დაგვათენდა, დაგვათენდა. ჩვენ ძალიან ადრე მოვედით, იმდენად ადრე რომ ამ წამს დავიძარეთ. გვეძინება, აი ვერას ძინავს. ადრე დავიძარეთ 7 წუთი. ადრე დაიძრა ხო ესეც? აი როგორ შეიძლება? აუ რა მხელა გემებია. ულამაზესი ხედია. აი ასეთი არის ჩვენი გემი. დამეწინა. ერთი საათის გზა არის კიდევ დარჩენილი, ყველანი ვართ ცუდად. ყველაზე ცუდად არის მარიამი. ვარწყიე. გემის დაავადება არ არის სახუმარო. და ყველას გვესმის იმის ხრინვა. ნახე როგორი ცეცხლი არის. ისე ცუდად ვარ, უკვე მეორეჯერ ვაღებინე. ახლა ველოდებით გასვლას. საშინელება იყო. ანუ როდესმე დასრულდება საცობი, გემზეც საცობი გაგიგია. მგონია რომ კორპუსიდან გავდივარ. სად უნდა წავიდე კაცო, ამ ხალხი გადის დაბოდიალობს შუაგზაში. პორტში მანქანის გასაჩერებელი ადგილი არ იყო. ავარიულითაც კი ვერ დავდეგი, პოლიცია ეგრევე გაეთრიეო და ჩვენებს.